მოხრობითი ფორმა და მრავლობითი ფორმა რომ გაქვთ ქართულში, მაგალითად, აი წიგნი, წიგნები, ძაღლი, ძაღლები, ხახვი, ხახვები და ასე შემდეგ, ხო? აი მრავლობითი ფორმის ნიშანი ებ ემატება სიტყვის ბოლოს. და ნუ რთულია ისე არ იყო რა ეს გრამატიკული წესი და მეთქი ოკეი, დავიმასოვრე, დავამუხამე მრავლობითი ფორმის გამოყენებაში უკვე მისტრი მასტრი ვარ, <laughs> მზად ვარ ნებისმიერ დროს რომ გამოვიყენო ეს ფორმა რა. მაგრამ რეალობაში, აი ცოტა რაღაც სხვანაირი არის რა. აი მაგალითად ერთი წიგნი კი მოხრობითი ფორმაა, იმიტომ რომ ერთი წიგნია, მაგრამ ორი წიგნები კი არა, ორი წიგნი. მე კი დაიცა ბიჭო, სადაც წავიდა მრავლობითი ფორმა რა. სამი ძაღლები კი არა, სამი ძაღლი. დაიცა მოხრობითი ფორმა, არა მრავლობითი. ბევრი ხახვები კი არა, ბევრი ხახვი. ბევრი თუ არის, <laughs> რატომ მოხრობითი ფორმაში? ანუ სადაც წავიდა ჩემი საყვარელი მრავლობითი ფორმა რა?